მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელსაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. Რა ინფორმაცია აქვს სამყაროს თქვენთვის? Რაღაც სასწრაფო ინფორმაცია. Ნახოთ აბა, რა ინფორმაცია აქვს სამყაროს თქვენთვის? Რაღაცა სასწრაფო ინფორმაცია. Რაც უნდა იცოდეთ. Ჯერ ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ. Როგორ ხედავთ თქვენ ტარო. Დაჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Და შეიძლება თქვათ, რომ რა საინტერესო და რა აუცილებელი ინფორმაცია არის. Აბა ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ. Ადამიანი, რომელიც იმყოფება ემოციებში. Ემოციებში ის არის შეყვარებული. Ნამდვილ სამყაროსთან დაახლოებული ადამიანი. Და შეიძლება ითქვას, რომ ნამდვილი გულმოწყალი ადამიანი. Ეს ადამიანი, კონკრეტული ადამიანი იმყოფება სასიყვარულო ურთიერთობაში. Და ის ელოდება თავისი პარტნიორისგან. Თავისი პარტნიორისგან ელოდება ის. Ძალიან ისეთ გადამწყვეტ ნაბიჯებს. Და ვნახოთ აბა, როგორ ხედავს ტარო ამ ნაბიჯებს. იცით რა არის? Მოსალოდნელ ნაბიჯებს, აი მოსალოდნელ რაღაც სიტუაციას, ხო, რაც თქვენ გინდათ. Ძალიან სკეპტიკურად უყურებთ, იმიტომ რომ გაქვთ დიდი სურვილი, მაგრამ თან ფიქრობთ, რომ არა, ეს არ იქნება. Და აი აქვე აფუჭებთ უკვე თქვენ საქმეს, იცით? Აქვე აფუჭებთ. ამიტომ თქვენ რაც გინდათ, რომ მოხდეს, ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინეთ ეს პროცესი. წარმოიდგინეთ. Და აი ასეთი ვიზუალიზაცია დღეში რამდენჯერმე ჩაატარეთ. Ჩვენი ფიქრები ხშირ შემთხვევაში მატერიალიზდება. Თქვენ ამ ფიქრებით მოიზიდავთ იმ მოვლენას, რაც გინდათ გულით, რომ მოხდეს. გესმით? Აბა ნახოთ, პიროვნება, ჩაფიქრებული პიროვნება ვიზედაც თქვენ ფიქრობთ. Რა მდგომარეობაშია ვინ არის? ჩაფიქრებული პიროვნება. Ძალიან უჭირს ამ პიროვნებას დღეს. რაღაცის წინააღმდეგ. Თითქოს აი დინების საწინააღმდეგო მიმართულებით მიდის და მას უჭირს. აი ეს რაღაცა ტვირთი აქვს, იცით? Ტვირთი. Აბა ნახოთ, ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით რას გრძნობს ეს პიროვნება? Ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით ეს პიროვნება არის ჩაგეტილი. ვერ ბედავს. ესმით? Ვერ ბედავს. Თითქოს მას არ ესმის თქვენი ეს სურვილი. Თითქოს თქვენ არ აწვდით მას მის გულამდე. Და ის ვერ გრძნობს, ვერ ხვდება იმას, რომ თქვენ ის გსურთ, რომ თქვენ გინდათ მასთან ცხოვრება. ეს ადამიანი იკეტება და არის სევდაში, დეპრესიაში, ფიქრებში. Როგორ რანაირად მოიქცეს, რომ თქვენი გული მოიგოს და ასე და ასე შემდეგ. Აბა ნახოთ, მისი ნაბიჯების მიმართ დაბრკოლება, ნაბიჯების, რომელსაც შეუძლია მოიყვანოს ის თქვენამდე. დაბრკოლება მასსა და თქვენ შორის. Რა დაბრკოლებაა ეს? Რა დაბრკოლებაა? იცით რა არის? ეს პიროვნება თქვენ რაღაც ძალიან გიფრთხილდებათ. რაღაცნაირად გიფრთხილდებათ, რომ თითქოს არ უნდა დაგერღვიოთ აი ეს ლამაზი სამყარო. ის აცნობიერებს თავის მდგომარეობას. იცით რა არის? აი თითქოს სხვადასხვა ხართ, გესმით? ძალიან სხვადასხვა ხართ. ძალიან სხვადასხვა ადამიანი ხართ. მაგრამ ეს ადამიანი, აბა ვნახოთ, როგორი ბუნების არის? როგორი ბუნების არის? ამ ადამიანს გააჩნია ძალიან დიდი ვაჟკაცობა. ძალიან შეიძლება გარეგნულად ბევრი არაფერი არ იყოს, მაგრამ ბუნებით, აი რაღაცა
Vașcația, gesmeit, ai am pirovne, va șeudzlia tkven, gagiciot, roi tkven, ai isiknebat tkven, tvis, ai zaling argis sahar deni, acorgit hrat, ai cirsadal hinshi, roi tkven, șegiciot, endot mas, gesmeit, endot. Rogorți megobari, rogorți meuhle, vnahotaba, rogor ghih urep tkvenes pirovneba. Nahet როგორ გიყურებთ ეს პიროვნება? ეს პიროვნება გიყურებთ თქვენ როგორც აი ამომავალ მზეს, ბედნიერებას, მისთვის თქვენ ხართ აი ბედნიერების წყარო, რომ გიყურებთ, რომ გისმენთ, თუნდაც არ გიყურებდეთ და დისტანციურად გრძნობდეს, რომ ან ერთ ქალაქში ხართ, ან ერთ პროგრამაში, აი როგორ Facebook-ზე რომ ხედავთ განთებულს რაღაცა, ეს მას აბედნიერებს. Ვნახოთ მისი ნაბიჯები თქვენკენ. Მისი ნაბიჯები თქვენკენ. Ეს პიროვნება ძალიან ბრძოლებშია. Თავის თავს ეფუძნის რომ გადადგას თუ არა ნაბიჯი, გადმოდგას თუ არა ნაბიჯი, გადმოდგას თუ არა ნაბიჯი. Და აბა რას იზავს? Მისი ნაბიჯები თქვენკენ. Ნახეთ. Აი აქ ჩანს ასე იგი ამ ადამიანის გრძნობები. Თქვენს მიმართ ძალიან დიდი გრძნობები და შეიძლება ითქვას რომ შეიძლება ფიზიკურად არა მაგრამ აი მენტალურად ტრიალებს სულ თქვენს ირგვლივ აბა როგორ ესმის მას თქვენი ფიქრები როგორ ესმის მას თქვენი ფიქრები მას აქვს უნარი შესწევს უნარი რომ თქვენი გრძნობები თქვენი ფიქრები წაიკითხოს დისტანციურად თქვენი გრძნობები. Იცით რა არის, ის ალბათ ვერც გაბედავდა რაღაცა ეფიქრა თქვენზე და გაევლო თქვენზე აზრი. Აზრიც კი თქვენი მოწონებაც რომ არ ყოფილიყო, თქვენი მხრიდანაც რომ არ ყოფილიყო რაღაც. Გესმით რაღაც მინიშნება. Აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები ვნახოთ, მის მიმართ თქვენი გრძნობები ვნახოთ მის მიმართ. Tkveni grznobebi. Tkveni grznobebi, mis mimart ari ძალიან supta. Tkven mas aphasebt rogorc shesanishnav adamians. Itit ragats ai platonuri siqvarulis surati chans ak. Da molodinshi khart rodis gadmodgams nabits. Tkven arapirebt aktivobas ramdenatats თქვენი პატივმოყვარეობა ჩანს აქ და თქვენი სიამაყე, რომ რატომ გადადგათ თქვენ ნაბიჯი, როცა შეიძლება მან გადმოდგას ნაბიჯი. გესმით? Აი რაღაც აი ასე უყურეთ. Აბა ვნახოთ მისი ნაბიჯი თქვენკენ. Ხო, ის მიიღებს გადაწყვეტილებას და აბა ვნახოთ რა გადაწყვეტილება იქნება ეს. Ნახეთ, ის მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ ბოლოს და ბოლოს დადგეს თქვენს პირისპირ. Დადგეს თქვენს პირისპირ და ნუღარ მოახდენს აი ამ პოლარიზებას, ასე ვთქვათ. იცით რა არის? Ბოლოს და ბოლოს როდის უნდა დაახლოვდეთ, ხო? Რაღაც ბარიერები არის, ბარიერი რაღაც. Არ ვიცი, შეიძლება სოციალური ბარიერია, მაგრამ იცით რა, რომელ საუკუნეში ვართ ხალხო, რაღაც რო სოციალური ბარიერია. Ну, რა ვიცი, ახლა ადამიანი, რომელიც არის ძალიან კარგად გამითარებული ინტელექტით. Აბა ვნახოთ, მისი ინტელექტი მაინტერესებს. მისი ინტელექტი. შესანიშნავი დახვეწილი ფაქიზი ბუნების ადამიანი. Აბა თქვენი ინტელექტიც მაინტერესებს. თქვენი. Ну, თქვენ ასე ვთქვათ, მენტალურად რა თქმა უნდა უფრო განვითარებული ხართ, განათლებაც, შეგნებაც, საზოგადოებაში უფრო გამოსული ხართ, კი ბატონო, მესმის, მაგრამ ეხლა ყველა თქვენნაირად ხომ არ იქნება? Ადამიანი, რომელიც არის პატიოსანი, ადამიანი, რომელიც არის თქვენზე ერთგულად შეყვარებული. Აი ნახეთ, თქვენზე შეყვარებული. Ვნახოთ აბა როგორ ხედავს ტარო თქვენს, თქვენი ურთიერთობის გაგრძელებას. Თქვენი ურთიერთობის გაგრძელებას, იცით აქ რომ არა რაღაცა თავშეკავებები,
ამდენს უფრო კარგად გაგრძელდებოდა და სწრაფად გაგრძელდებოდა ეს თქვენი ურთიერთობა. Რასაც გადაწყვეტ იმას უკან ისევ უკან იხევთ და ეს არში არ შეიძლება. Ორივე მხარეს გინდათ ერთმანეთი. Ორივე მხარეს. Ვნახოთ პერსპექტივა ურთიერთობის გაგრძელების. Perspectiva ურთიერთობის გაგრძელების. Დიახაც აქვს დიდი პერსპექტივა. Აქვს. Შეიძლება ითქვას ორივეს გაქვთ გრძნობები ერთმანეთის მიმართ და მოხდება ეს შეხვედრა. Აუცილებლად მოხდება. Აი ნახეთ. Აუცილებლად მოხდება. Და აბა ნახოთ რა შედეგი, რა შედეგით გაგრძელდება. Რა შედეგით გაგრძელდება. Ადამიანი რომელიც გაიდეალებთ მისთვის ხართ თქვენ იდეალი, გესმით? Ენახეთ. მისთვის თქვენ ხართ იდეალი, გაღმერთებთ. Ცოდო ასეთი ადამიანი იტანჯება. Ასეთი ადამიანი იტანჯება. Და ეხლა მოდით შევეკითხოთ. Ძალიან ძალიან სწრაფი ინფორმაცია, რაც თქვენ უნდა იცოდეთ. Აბა ნახოთ, ძალიან სწრაფი ინფორმაცია, რაც თქვენთვის აქვს უმაღლეს ძალებს. Სამყაროს თქვენთვის. Ნახოთ, რა ინფორმაცია აქვს, სასწრაფო ინფორმაცია, რაც თქვენ უნდა იცოდეთ. Რაც თქვენ უნდა იცოდეთ. Ჩემო კარგო, თქვენ იხევთ უკან ამ ურთიერთობაში. Რატომ იცით? Იმიტომ რომ თქვენი ჭკუა როგორ არა, თქვენი ჭკუაც გაქვთ და თქვენი გონებაც და ძალიან ჭკვიანი ხართ, მაგრამ ანგარის უწევთ ვიღაცების აზრს და აი ამის გამო თქვენს თავს არაძლევთ უფლებას რომ იაქტიურობთ ამ ურთიერთობაში. Აბა ვნახოთ როგორ მოეწონება. Ესე იგი, სამყარო თქვენ რას გირჩევთ? გირჩევთ ამას, რომ შეაჩეროთ საკუთარ თავთან ბრძოლა და იმოქმედოთ ამ პიროვნებასთან მიმართებაში ისე, როგორც გული გეუბნებათ, როგორც თქვენი გული გეუბნებათ. Და ვნახოთ რა შედეგს გამოიღებს თქვენი. აი ნახეთ, აქაც აჩვენა ის, რომ თქვენ ისე უნდა მოიქცეთ, როგორც თქვენი გული გეუბნებათ. ულამაზესი ტაროა. Და ვნახოთ სასწრაფო ინფორმაცია, რაც მოდის თქვენკენ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Სასწრაფო ინფორმაცია. Ეს არის სულის იალქანი. Სულის იალქანი თქვენ სულს საითაც მიყავხართ და ინტუიციურად გაყევით ამ გზას. Იმიტომ რომ ეს გზა არის ემოციურად მღელვარე გზა და აუცილებლად მიგიყვანთ სამშვიდობოს, გესმით? Ესე იგი, აქ რისი თქმა უნდა კარც, რომ თქვენ სულს მიყევით, თქვენს გულს მიყევით და სწორ გზაზე გაგიყვანთ, გესმით? სწორ გზაზე. აი ნახეთ და იქონიეთ რწმენა. რწმენა იქონიეთ. ეს არის სამყაროდან წამოსული სიბრძნე, უხილავი, რომელიც ყოველ ჩვენთაგანს გააჩნია. რწმენა იმისი, რომ სამყაროს როგორც ნებავს, ყველაფერი ისე იქნება და რასაც კარ ნახობთ, ყველაფერი ისე იქნება. აბა ვნახოთ და რასაც თქვენ სამყარო კარ ნახობთ, რამდენად არის თქვენთვის მისაღები? Რამდენად არის თქვენთვის მისაღები? Აი, ჩემო კარგო, მისაღები კი არა, აუცილებელიც არის. ეს გამოიწვევს თქვენს განთავისუფლებას ამ შებოჭილობისაგან. ეს აუცილებელიც არის, რომ იმოქმედოთ ისე, როგორც თქვენ წაგეყვანთ, თქვენი სული წაგეყვანთ, გესმით? აი, მგზით იმოქმედოთ. Და რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა. Სისავსეს, ბედნიერებას. Სისავსეს და ბედნიერებას მოგიტანთ. თქვენს თავში აღმოაჩენთ იმას, რაც ამდენხანს არ იცოდით. თქვენ უფრო მეტი ხართ, ვიდრე ადრე იყავით, გესმით? თქვენ უფრო მეტი იქნებით, უფრო სწორად. Და თქვენ დღემდე ეს არ იცით. ესე იგი, მთავარი კრიტერიუმი, რაც უნდა გააკეთოთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, უნდა იმოქმედოთ ისე, როგორც თქვენი
გული კარნახობთ და როგორც თქვენი სული კარნახობთ. Აი აქ ამოვიდა მაღალი არკანი მაგი მაგის არკანი ამოვიდა. Ეს არის ადამიანი, ანუ თქვენზეა საუბარი, ეს არის ადამიანი, რომელსაც ბევრი რამე შეუძლია, რომელსაც შეუძლია თავისი ცხოვრება შეცვალოს, რომელსაც შეუძლია თავისი ცხოვრება წარმართოს ისე როგორც თვითონ უნდა და ეს არის როგორი გზა. Აბა ვნახოთ, ეს გზა, რომელი გზითაც თქვენ გინდათ რომ წაიყვანოთ და თქვენ შეგიძლიათ რომ წაიყვანოთ, რა გზა არის ეს? Ეს გზა არის თქვენი საკუთარი გზა. Ეს არის თქვენი საკუთარი გზა, რომელიც თქვენ უნდა გაიაროთ. Რაც არ უნდა სხვებმა შეგიშალონ ხელი, თქვენ მაინც გაივლით ამ გზას და ეს არის თქვენი გზა, გზა ბედნიერებისკენ. Აი ესეთი იყო ამ შვენიერი ტაროს ინფორმაცია თქვენთვის, ანუ სასწრაფო ინფორმაცია, რაც თქვენ უნდა იცოდეთ, რაც თქვენ უნდა იცოდეთ. Აი ასეთი ინფორმაცია, ასე გამოიყურება ეს არკანები და გაჩვენებთ ეხლავე. Ინახეთ. Აი ესე გამოიყურება ესეთ ლამაზი და ულამაზესი არკანია თავისი მეტაფორული გამოსახულებებით. Ესე იგი, ჩვენი დღევანდელი საუბარი აი ესე დასრულდა. Ანუ ესე იგი, სასწრაფო ინფორმაცია სამყაროდან, რაც თქვენ უნდა გცოდნოდათ და რაც თქვენ უნდა იცოდეთ. Შვენიერი ინფორმაცია იყო, შვენიერი, ვიზედაც რეზონირდა. Მოხარული ვარ, იმიტომ რომ მისთვის არის შვენიერი კარგი ინფორმაცია და გაგრძელება, პროგნოზი, ასე ვთქვათ, პროგნოზი. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ. Ტაროს არხის მიმართ ეს აუცილებელია, ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის და ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის. Და ჩემთვისაც რა თქმა უნდა, როგორც ტაროსა და თქვენ შორის შუამავალისთვის, როგორც სამოტივაციოდ. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგატყოფნა. Personalura taros kartis garsla visats mogesurvebat videos kvemot aris mititebuli aplikatsiebi da ikvi ari mititebuli chemi telefonis nomerits da zepiratat shegaxsenebt 599577343 vimeureb 599577343 da vtkvat dros saati da im datkmob droze me tken dagirekat ai am aplikatsiebidan ვიდეოს არის საშუალებით და თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ ინფორმაციას. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.